сахари прамани саха, оти саха, датмили са суви саха. Дес чуем аутитхат, цвилис шамс, сахарибис эпизоди, умериц, могуит хропс, муцвале самариталис шесахе. Дес сахариба ши, адганиума сахариба, ჩვენს ყურადღებას წარმოუდგინა საღმრთო სწავლება უფალი ღმერთისადმი სიყვარულისა და განსაკუთრებით მოყვასისადმი სიყვარულის შესახებ. მასში მოთხრობილია, თუ როგორ მოუხდა იესოს და სჯულის მეცნიერი ვინმე გამომცდელი შეკითხვით, რა არის საჭირო საუკუნო ცხოვრებისათვის, მოსაპოვებლად, მის მოსაპოვებლად. Და პასუხად ამაზე ის მიიღო, რომ აუცილებელია სჯულის შესაბამისად ცხოვრება, რომელიც განგვიწესებს სიყვარულს ღმერთისა და მოყვასისადმი. ხოლო როცა სჯულის მეცნიერმა თავის გასამართლებლად ჰკითხა იესოს, ვინ არს მოყვასი ჩემიო, უფალმა იგავით მიუგო, მოწყალე სამარიტელზე. Და განვიხილოთ ეს სახარება. Და მას ჟამსა, აჰა ესერა, სჯულის მეცნიერი, ვინმე აღდგა და გამოსტიდა იესოს და ეთყოდა, მოძღვა რა იქმნე, რაითა ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო. Ეს სჯულის მეცნიერი კაცი ისეთი შეკითხვით მიმართავს უფალს, რომელიც ცხადია შეესაბამება მის გამომცდელ თვისებას. Და ვითომცდა ზედმიწევნით სულს შეიყოს, თუ რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველი ადამიანისათვის. ვის და ყოველი ადამიანისათვის საუკუნო ცხოვრების დასამკვიდრებლად. მახარებელი ამხილებს მას და ამბობს, რომ იგი გამოსაცდელად მოუხდა იესოს, როცა ეს კითხვა შესთავაზა. ეტყობა ხმამ ახალგაზრდა გალილეველი მოძღვრის შესახებ ამ სჯულის მეცნიერის კაცის ყურამდეც მიაღწია. Და მასულდა, გამოეცადა მისი ცოდნისა და შემეცნების სიხარული. იესო, ვით არცა ყოვლისა მცნობელი ღმერთი, ვინც ადამიანის ყველა შეფარული ზრახვას უწყის, კი არ ამხელს სჯულის მეცნიერის განზრახვას, არამედ იმგვარ პასუხს აძლევს, როგორსაც იგი ალბათ არ მოელოდა. ხოლო თავად მან რქვა მას, ზულსა ვითარ წერილარს, ვითარ აღმოიკითხაო. ასუხობს რა შეკითხვით შეკითხვაზე, უფალი ჩვენი თითქოს ასე ეუბნება თავის გამომცდელს. საჭიროა კი ამის ახსნა, განმარტება. პასუხობს ამ კითხვაზე, ხომ სწორედ ის ჟული შეიცავს, რომლის სწავლება განმარტებაც შენ თავადვე გიტვირთავსო. რადგანაც იგი სჯულის მეცნიერი იყო, ასე იწოდებოდა. ხოლო მან რქვა, შეიყვარო უფალი ღმერთი შენი, ყოვლითა გულითა შენითა და ყოვლითა სულითა შენითა და ყოვლითა ძალითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა და მოყვასი შენით არცა თავითვისი. ქვა მას იესო, მართლა მომიგე, მაგას იქმოდე და სხომბეო. ხოლო მას უნდა განმართლება თავისა თვისისა და რქვა იესოს, და ვინ არს მოყვას ჩემდა. შეკითხვის ძალა იმაში მდგომარეობს, რომ წიგნობრები და ფარისევლები, ანუ საერთოდ იუდეველები, მათი მეცნიერების განმარტების შესაბამისად მოყვასად ნებისმიერ ადამიანს კი არ მიიჩნევდნენ, არამედ მხოლოდ თანა მოაზრეს, ანუ იუდეველს. ანდა კიდევ უფრო ვიწრო გაგებით, ხოლო ნათესავსა და მეგობარს, თავიანთ კეთილის ყოფელს.
ანუ ასეთი ვიწრო იყო მათი ცნობიერება და შუის გარდა. რაც შეეხება იგავს, რომელიც დღეს ჩვენ წავიკითხეთ სახარებიდან, თქვენ ალბათ მოისმინეთ თუ რას მოგვითხრობს ეს იგავი, რომ იერუსალიმიდან იერიქონისკენ მიემგზავრებოდა ერთი ადამიანი, რომელსაც თავს დაესხა ავაზაკი. ავაზაკმა მას მიაყენა ჭრილობა, შემდეგ წაართვა რაც ჰქონდა და ასე დაჭრილი დატოვა გზაზე. დამთხოვით, გზაზე გამოიარა მღვდელმა, რომელმაც არანაირი ყურადღება არ მიაქცია მას. გამოიარა ლევიტელმა, რომელმაც ასევე არანაირი ყურადღება არ მიაქცია მძიმედ დაჭრილ ადამიანს. ხოლო შემდეგ გამოიარა სამარიტელმა, რომელმაც მას ჭრილობა მოგონა, ზეთით ღვინო გაასხა, შეუხვია, შემდეგ უპატრონა, წაიყვანა სასტუმროში, იქ ფული გადაიხადა, რომ მისთვის მოევლოთ და სადგურის ანუ სასტუმროს უფროსს უთხრა, რომ შემდეგ, როდესაც დაბრუნებოდა, თუ რაიმე კიდე ზედმეტი დაშირდებოდა გაჭირვებულ ადამიანს, ის გადაიხდიდა. და აი ამ ქმედების შემდეგ, რაც აღწერა იგავში მაცხოვარმა, სულის მეცნიერს კითხა, რომელი გომიეს შენ ამ გაჭირვებული ადამიანის მოყვასიო. სულის მეცნიერმა რა თქმა უნდა უპასუხა, რომ ის, ვინც წყალობა მოიგო გაჭირვებულსა. ადი შენც და ასე ყოფდი, რათა ცხოვრება საუკუნო დაიმკვიდრო. ფოლფრის პასუხი. რაც შეეხება მღვდელს, ძველი აღთქმისა, და ასევე ლევიტელთ. სამღვდელოება მოდიოდა აარონის შთამომავლობიდან, ლევიტელთა ტომიდან. ლევიტელები, ეს ტომი იყო ღვთის მსახურმი, ანუ ტაძრის მსახურმი. მაგრამ აი ხედავთ, როგორ მოხდა, რომ ის, ვინც ყველაზე უფრო მეტად ვალდებული იყო, რომ გაჭირვებული ადამიანისათვის ყურადღება მიექცია, არ აქცევს მას ყურადღებას. ხოლო ყურადღებას აქცევს და წყალობას იღებს სამარიტელი, ანუ უცხო ტომელი, არა იუდეველი, რომელთაც, კერძოდ სამარიტელებს, იუდეველები ადამიანებათაც კი არ თვლიდნენ. უნდა ითქვას, რომ სამარიტელების შთამომავლები არიან დღევანდელი პალესტინელები, რომელიც ისრაელის ტერიტორიაზე ცხოვრობენ. ადამიანებად აღვიდნენ და სწორედ ეს ადამიანი მიდის და იღებს წყალობას გაჭირვებულზე, გაჭირვებულ ებრაელზე, იუდეველზე. უპირველეს ყოვლისა, ჩვენს ყურადღებას იქცევს წიგნობარი შეკითხვა, შეთავაზებული უფლისადმი. მოძღვარ, რა ვქმნე, რაითა ცხოვრება საუკუნო დავამკვიდრო. ეს შეკითხვა მეტად მნიშვნელოვანია და ჩვენც განსაკუთრებული ყურადღებით უნდა შევჩერდეთ მასზე. მაგრამ ვინ მოგცემს პასუხს ამ მარადულ და ყოველთვის საჭირო როტო კითხვაზე? იმისათვის, რომ სარწმუნოდ ვიცოდეთ, თუ რა უნდა მოვიმოქმედოთ საუკუნო ნეტარების მოსაპოვებლად, ყველაზე საიმედოა იმას მივაპროთ ყურადღება, რასაც თვით უფალი ჩვენი იესო ქრისტე გვთავაზობს. უპირველეს ყოვლისა, იგი ამისათვის აუცილებლად მოითხოვდა ჩვენგან მის რწმენას, რამე თუ აპიასე უთხრა ნიკოდიმოს, ვითარცა იგი მოსე აღამაღლა გველი უდაბნოს, ეგრე ჯერ არს ამაღლებაი ძისა კაცისა, რაითა ყოველსა, რომელსა რწმენეს იგი, არა წარწმუნდეს, არამედ აქონდეს ცხოვრებას საუკუნო. კვალად იგი აუცილებლად აცხადებს საუკუნო ცხოვრების მოსაპოვებლად სიყვარულს ღმერთისადმი და მოყვასისადმი. კერძოდ, უფალმა უთხრა წიგნობარს, აღასრულე საღმრთო მცნება ღმერთისა და მოყვასის სიყვარულის შესახებ და ცხონდებიო. ასევე აუცილებლად თვლიდა იესო ქრისტე საუკუნო ცხოვრების მოსაპოვებლად ყველა საღმრთო მცნების აღსრულებას, როგორც ეს მან მდიდარ ჭაბუკს მიიღო შეკითხვაზე,
რა უნდა მოვიმოქმედო, რომ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდრო. გარდა ამისა, ხოლო იესო ქრისტე, ვითარცა ღმერთი საუკუნო ცხოვრებას იმათ აღუთქვამდა, ვინც ყოველივე იმას მიატოვებდა, რაც ხელს უშლის ადამიანს, მთელის გულით მიეკრას და შეიყვაროს უფალო და შემოქმედი ღმერთითვის. რამე თუ თვითონ ასე უთხრა მოწაფეებს და ყოველმან, რომელმან დაუტევა სახლი, გინდა ძმანი, ანუ დანი, ანუ მამაი, ანუ დედაი, ანუ ცოლი, ანუ შვილნი, ანუ აგარაკნი სახელისა ჩემისათვის, ასწილად მიიღოს და ცხოვრება საუკუნო დაიმკვიდროს. ყვალად იესო ქრისტე, ვითარცა მწყემსი, განგვიწესებდა, რომ საუკუნო ცხოვრებას ყველა ის ცხოვარი დაიმკვიდრებს, ვინც ყურადღებით ისმენს მის სიტყვას და მას შეუდგება ცხოვრებაში. რამე თუ ასე თქვა მან: ცხოვართა ჩემთა ხმისა ჩემისა ისმინიან და მე ვიც მიიგინი და მომდევდეს მე და მე ცხოვრებაი საუკუნო მივსემა და არა წარწყმდეს უკუნისამდე. ყოველივე ამასთან ერთად იესო ქრისტე, ვითარცა დამადგინებელი ახალი ათმისა, განგვიწესებს, რომ საუკუნო ცხოვრებას მიიღებს ყველანი, ვინც კი ღირსეულად ეზიარება მის წმინდა სხეულს და სისხლს, რამე თუ თვით ასე ბრძანებს: მე ვარ პური ცხოველი, რომელი ზეცით გარდამოხდა. უკვე თუ ვისმე, ვინმე ჭამდეს ამის პურისაგან, არა მოკვდეს, არამედ ცხოვრება უკუნისამდე დაიმკვიდროს. რომელი ჭამდეს ხორცა ჩემსა და სმიდეს სისხლსა ჩემსა, აქონდეს ცხოვრება საუკუნო. ხოლო ამასთანავე, რომელი უღირსა და ჭამდეს და სმიდეს, დასასჯელად თავისათვის ისა სჭამს და სვამს. იესო ქრისტე, როგორც ჯულის მდებელი, ძველი აღმისაც იმასაც განგვიწესებდა წმინდა წინასწარმეტყველის მეშვეობით, რომ საუკუნო ცხოვრებას მიიღებდნენ ჭეშმარიტის სინანულის მომტანიც. რამე თუ ასია ნათქვამი და უსჯულომან უკვე თუ მოაქციოს ყოველთაგან უსჯულოებათა, რომელსა ქმნა და დაიცვნეს ყოველნი მცნებანი ჩემი და ხოს მსჯავრი და სიმართლე და წყალობაი ცხოვნებით ცხონდეს და არა მოკიდესო. როგორც ამბობს ეზეკია წინასწარმეტყველი და ბოლოს წმინდა მოციქულიც გვიცხადებს, რომ საუკუნო ცხოვრებას ის ადამიანები მოიპოვებენ, რომელიც ცხოვრებაში კეთილ საქმეთა აღასრულებენ. რამე თუ ასე თქვა მან ღმერთმა: მიაგოს კაცად კაცადსა საქმეთა მისდაებრ, მოთმინეთა მათ საქმეთა კეთილი საერთა, დიდებაი და პატივი და უცნობებაი, რომელნი ეძიენდეს ცხოვრებასა საუკუნესა. აი ეს ყოველივე უნდა აღვასრულოთ, თუ კი სულ საუკუნო ცხოვრება დავიმკვიდროთ. პირველ ყოვლისა ჩვენ უნდა გწამდეს უფალი ჩვენი იესო ქრისტე. შევისმენდეთ ყოველივე იმას, რასაც იგი გვეუბნება, ანუ მის მოძღვრებას. უნდა მოგქონდეს ჭეშმარიტის სინანული ჩვენი ცოდვიანი ცხოვრების გამო და ვცდილობდეთ მისი სწავლების შესაბამისად ცხოვრობდეთ, ანუ კეთილ საქმეებს ვიქმოდეთ და დავძლევდეთ და აღმოფრიდეთ საკუთარ თავში ყველა უჯერო მიდრეკილებასა და ბოროტ სურვილს. ღირსეულად ვეხმარებოდეთ წმინდა საიდუმლოდ, ვეზიარებოდეთ წმინდა საიდუმლოდ და ყოველივე ამაში უფლის ერგუმი რჩებოდეთ თვით სიკბილამდე. ყველა დღეს საკითხული სახარება იმასაც გვიჩვენებს, თუ ვინ უნდა ვიგულისმოთ სიკვალში, მოყვასის ქვეშ. ნუ იფიქრებ, იუდეველთა მსგავსად, რომ შენი მოყვასი მხოლოდ შენი ახლობელ მეგობარია, შენი ნათესავი თუ ამხანა, არამედ უწყობე, რომ უკლებლი ყველა ადამიანია შენი მოყვასი. ნეტარი ავგუსტინი ამბობს: ყოველი ადამიანია ჩვენი მოყვასი და არ უნდა ვიფიქროთ თითქოს არსებობდეს რაღაც შეუსაბამობა, უთანაბრობა გვარისა იქ, სადაც ერთი ბუნებაა. და ყოველ იგივე წმინდა მამა ამბობს: ჩვენ ყველანი ერთ ღვთისათვის მოყვასნი ვართ
ჩვენი მიწიური შობის მდგომარეობით და სასულებით ზეციური მემკვიდრეობისა. მას იცოდე ქრისტიანო, რომ შენი მოყვასი ყოველი ადამიანია, რომელიც შეწევნას თუ რჩება დარიგებაში საჭიროებს დახმარებას. სულ ერთია იგი შენი ნათესავი იქნება თუ არ, კეთილი თუ ბოროტი, ნაცნობი თუ უცნობი. ყველა უკლებლივ შენი მოყვასია, ასე რომ მდიდრის მოყვასი ღარიბია, ბრძენისა, ჯანმრთელისა სნეული, თავისუფალისა ტყვეობაში მყოფი, ბედნიერისა უბედური. როცა ერთს დახმარება სჭირდება, მეორეს იძალა შესწევს, შემწეობა მოუჩინოს მას, რამე თუ ჩვენ ადამიანის ზნეს კი არ უნდა უყურებდეთ, არამედ მის გაჭირვებას და უნდა შევეწეულოთ არა კერძოდ რომელიმე ადამიანს, არამედ უბედურ ადამიანურ ხვედას. მას ხშირად გაიხსენე ხოლმე ქრისტიანო სამარიტელი, მოხსენიებული დღევანდელ სახარებაში. და როცა კი შენს გვერდით ღარიბ გავახალთ, მიმძლავრებულ, გაძარცვულთ, ხვედ, ხრივ ობოლ, უძულულთ, უმწეოთ, უსახლკაროთ, შიშველთ და სხვა შეჭირვებულთ, იხილავ, ყოველთვის ეცადე, სამარიტელი იყო, ვიდოდე და ყოფდე შენცა ეგრეთე. იმისათვის, რომ გაგიადვილდეს ქრისტეს მცნების შესრულება, მოყვასისადმი სიყვარულის შესახებ, მოისმინე თუ როგორ აღასრულებდნენ მას წმინდანი. წმინდა ევლოგი მეცნიერი კაცი იყო, მაგრამ ქრისტესადმი სიყვარულით აღმთებული განეშორა ამა ქვეყანას. მთელი თავისი ქონება ღარიბ გლახად დაურიგა. თვითონ კი ძველმანი შესამოსელი და ცოტაოდენი ფული დაიტოვა. ერთხელაც ქუჩაში მას გლახაკი ვინმე შემოხვდა, რომელსაც არც ხელები ჰქონდა და არც ფეხები. ევლოგი შეეწყალა იგი და თქვა გულში: მოდი წავიყვან ამ კაცს და მოუღვი, სიკვდილამდე შევინახავ. მართლაც თავის სახლში წაიყვანა იგი და 15 წლის განმავლობაში ყველანაირად ზრუნავდა მასზე, როგორც თავის მშობელ მამაზე. ჰბანდა, ასაზრდოებდა და ხელითაც კი დაატარებდა. ჩვენი ცხოვრების მტერმა ეშმაკმა სადა მათი მშვიდი ცხოვრების დარღვევა და ჩააგონებდა ევლოგის იმ მაზრს, რომ მიეტოვებინა დავრდომილი. მიეტოვებინა მასზე ზრუნვა. დავრდომილს კი ურჩობასა და მრისხანებას შთაუნებდა თავისი კეთილის მყოფელისადმი. არა ერთგზის შეურაცხყოფა დავრდომილ კაცს წმინდა ევლოგი ასეთი სიტყვებით: შენ ფარულად მიატოვე შენი ბატონი, გაქურდე იგი და ახლა შენი ცოდვის გამოსასწორებლად აგიყვანივა სახლში. მაშინ ევლოგი ცდილობდა ხოლმე, ნუგეში ეცა მისთვის, ხოლდა გამიმხილე შენი გაბოროტების მიზეზი და თავის მხრივ პატიებას თხოვდა, თუ კი რაიმე სახით შეურაცხყო იგი. მაგრამ დავრდომილი კაცი პირს იბრუნებდა ხოლმე თავისი კეთილის მყოფებისაგან და არაფერს ეუბნებოდა. ბოლოს ბოროტმა სულმა იმ ზომამდე განამძაფრა დავრდომილი კაცის ბოროტება და მრისხანება ევლოგისადმი, რომ მან უბრალოდ შეიძულა იგი და ასე უბნებოდა: ხელები რომ მქონდეს, მე თავს მოვიკლავდი, ღონთი შენ მოგშორებოდიო. გაუცებულმა ევლოგიმ არ იცოდა რაღა ეღონა, მაგრამ დამოძღვრილი წმინდა ანტონი დიდის მიერ, ვისაც მან დავრდომილი კაცისა და თავისი ურთიერთობის მთელი ისტორია მოუთხრო, ევლოგი კვლავაც განაგრძობდა მის სიყვარულით მოულა პატრონობას და იცოცხლა რა კიდევ 40 დღე თავისი მგმობელისა და შეურაცხყოფელისადმი მშვიდობითა და სიყვარულით აღესრულა. სამი დღის შემდეგ ცრემლულთა ღვრით და სინანულით მოკვდა დავრდომილი კაციც. ასე აღასრულა ევლოგიმ უფლის მცნება: გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი ღვთისი. აი ასეთია
წინდა მამათა შეგონება დღევანდელ სახარებასთან დაკავშირებით და ღმერთმა მოგმადლოს ასეთი ნიჭი და უნარი ღმერთის სიყვარულისა და მოყვასის ადამიანის სიყვარულისა. ღმერთმა დაბლოცოთ და დაბლოცოთ.